რკინიგზა გილაურის ფონდს გადაეცა ვაინო მერაბიშვილის ბრძანებით საქართველოს რკინიგზის აქციების 100% საპორტნიორო ფონდის საკუთრება გახდა. არავინ არ ხსნის მიზეს, რატომ გადაეცა ქვეყნის სტრატეგიული ობიექტი სააქციო საზოგადოებას, რომლის ფუნქციაც ინვესტიციების მოზიდვა. ობიექტის ამ ფონდისთვის გადაცემა იმას ნიშნავს, რომ გილაურის უწყებას უფლება ეძლევა საქართველოს რკინიგზის 100% გაასხვისოს. მაშინ როდესაც ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ საუბარი იყო ლონდონის ბირჟაზე რკინიგზის აქციების მხოლოდ 25% გატანის შესახებ. ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ ერთადერთი ვინც საქართველოს რკინიგზის დაუფლებით იქნება დაინტერესებული რუსეთია. მით უმეტეს, რომ ორი წლის წინ მოსკოვმა უკვე შეიძინა სომხეთის რკინიგზა და მას სამხრეთ კავკასიის რკინიგზა დაარქვა. საქართველოს რკინიგზის 100%-იანი წილი პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა საპარტნიორო ფონდს გადასცა, რომლის ხელმძღვანელიც ყოფილი პრემიერი ნიკა გილაურია და რომლის მთავარი ფუნქციაც ინვესტიციების მოზიდვა. ოფიციალური ინფორმაცია ამის შესახებ საკანონმდებლო მაცნეში უკვე გამოქვეყნდა. როგორც ჩანს, საპარტნიორო ფონდი იქნება ის ერთეული, რომელიც გაცილებით უფრო იოლის სქემით მოახდენს საჭიროების შემთხვევაში კლინიკის პრივატიზებას. ყოველ შემთხვევაში 25%-იანი აქციების პაკეტზე ლაპარაკი იყო, მაშინ მას 25% ჰქონდა, დღეს 100% აქვს და რეალურად სრული 10 აქვს ხელფეხი გახსნილი საიმისოდ, რომ თუ ჩათვლის საჭიროს კლინიკის აქციების გასხვისება მოახდინოს. თავდაპირველად საპარტნიორო ფონდ საქართველოს რკინიგზის 25%-იანი წილი გადაეცა, რომელსაც გილაურის ფონდი ლონდონის ბირჟაზე გასატანა დამზადებდა. თუმცა მაშინ 75%-იანი საკონტროლო პაკეტი სახელმწიფო საკუთრებაში დარჩა. ამიერიდან საპარტნიორო ფონდს რკინიგზის 100%-იანი წილის გასხვისების შესაძლებლობა აქვს. წინასწარ ცნობილია შედეგი, ეს არის უპერსპექტივო საქმე. რკინიგზა თავისი ინფრასტრუქტურით იმდენად მრავალფეროვანია და იმდენად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, რომ იგი ვიწრო კერძო ინტერესში ვერასდროს ჩარჯდება მთლიანობაში, მთლიანად თავისი ინფრასტრუქტურით. თუ კი გილაურის ფონდი, რომლის ძირითადი მიმართულება ინვესტიციების მოზიდვა, რკინიგზის 100%-იან წილს გაასხვისებს, ექსპერტების აზრით რუსეთი ერთადერთი ქვეყანაა, რომლის სტრატეგიულ ინტერესებშიც საქართველოს რკინიგზა შედის. რუსულ მხარეს უკვე გაცხადებული აქვს იდეა ერთიანი კავკასიური სარკინიგზო სამკუთხედის შექმნის შესახებაც. ძირითადად დაინტერესება არის რუსეთისა და საქმე არის იმაში, რომ რუსეთმა გარშემო სხვა სარკინიგზო მონაკვეთები უკვე შეისყიდა. ეს არის აფხაზეთის რკინიგზა და ეს არის სომხეთის რკინიგზა. აქედან გამომდინარე, რუსეთის სტრატეგიული ამოცანა არის ამ ორი მარშრუტის შეერთება, ანუ სოჭი-ერევნის მარშრუტის გამთლიანება და ეს ყველაფერი ირანთან დაკავშირებული. საქართველოს რკინიგზა გილაურის უწყებას 6 აგვისტოს გადაეცა, მანამდე კი ის ეკონომიკის სამინისტროს მფლობელობაში იყო. რამის დიდ გადასცა ქვეყნის სტრატეგიული ობიექტი საპარტნიორო ფონდს და იგეგმება თუ არა მისი ლონდონის ბირჟაზე გადანა. ამაზე დღეს კომენტარი არც ეკონომიკის სამინისტროში და არც გილაურის ფონდში არ გააკეთეს.